დილომშვიდობის ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზოშვილი გაგაცნობთ გამოშვებაში ნახავთ. თბილისის ოფიციალური ვიზიტით საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი სტუმრობს. ვიზიტის დეტალები რამდენიმე წუთში. მალხაზ მაჩალიკაშვილს სუში მოწმის სტატუსი დაკითხავენ. აპირებს თუ არა საგამოძიებელ წყობაში მისვლას მაჩალიკაშვილი და რასაც ხადებენ ადვოკატები. კერძო ავტოტრანსპორტსა და ყვითელ ავტობუსებზე ყალბი დადებითი დასკვნების გაცემის ფაქტებზე პირველადი ტექდათვალიერების 3 ცენტრის თანამშრომლები დააკავეს. საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი კრისტოფერ კასტანერს. ქართველი კოლეგამ მასპინძლობს გიორგი გახარიასთან შეხვედრა უკვე გაიმართა. მხარება ადმინისტრაციული შეთანხმება გააფორმეს, ახლა საპოლიციო უწყებების ხელმძღვანელები მედიისთვის აკეთებენ განცხადებებს, ჩვენ მათ პირდაპირ ეთერში ვთავთ. მოგესალმებით, დღეს მაქვს პატივი თბილისში საქართველოში უმასპინძლო ჩემს კოლეგას საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ კრისტოფ კასტანერს. ეს ჩემთვის და ჩვენთვის არის დიდი პატივი განვიხილოთ ის ორმხრივი თანამშრომლობის ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხები, რომელმაც უნდა ხელი შეუწყოს ჩვენს ქვეყნებს შორის წარმატებულ წინსვლას. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში მადლობა გადავუხადეთ ჩვენს კოლეგებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც საფრანგეთი უცხადებს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და მის ტერიტორიულ მთლიანობას. და რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ ის გამოწვევები, რომელსაც უნდა უპასუხოთ ერთად. პირველ რიგში ეს გახლავთ ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა, მეორე რიგში ეს გახლავთ თავშესაფრის მაძიებელთან პრობლემის გადაწყვეტის მექანიზმები. მოგეხსენებათ, რომ უვიზო მიმოსვლა არის საქართველოს ყველაზე დიდი მიღწევა ბოლო წლების განმავლობაში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების და რა თქმა უნდა, უსაფრთხოების თემები. ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით აღგვნიშნეთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალზედ კარგი ბაზა ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის. ჩვენ მოვაწერეთ დღეს ხელი შეთანხმებას, რომელიც ხელს შეუწყობს ეს ბრძოლა გახადოს კიდევ უფრო ეფექტური და გამოიხატება ეს იმაში, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს 2 ოფიცერი პირდაპირ იქნება ჩართული ფრანგული პოლიციის გამოძიების პროცესში, განსაკუთრებით იმ ნაწილში, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ჩადიან დანაშაულს საფრანგეთის ტერიტორიაზე. ასევე განვიხილეთ ის მექანიზმები და ის ნაბიჯები, რომლებიც უკვე გადადგა ქართულმა მხარემ და ის ნაბიჯები, რომლებიც უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ შევამციროთ თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა საფრანგეთში და საერთოდ ევროკავშირის ქვეყნებში და რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ უსაფრთხოების ნაწილში თანამშრომლობაზე ევროკავშირსა და საქართველოს შორის. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა მადლობა გადაუხადო კოლეგას საქართველოში ჩამობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ ხაზგასმით დავადასტურო საქართველოს მთავრობის მზადყოფნა გადადგას ყველა საჭირო ნაბიჯი იმისთვის, რომ პირველი ჩვენ ერთად შევძლოთ თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობის შემცირება, ერთად და ეფექტურად დავამარცხოთ ორგანიზებული დანაშაული და რა თქმა უნდა, ერთად ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნების უსაფრთხოებაზე. მადლობა ბატონო მინისტრო და ეს ქვეყანა საქართველო და თბილისი, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველთვის ღიაა თანამშრომლობისთვის და ეფექტური წინსვლისთვის. მადლობთ. Merci, Monsieur le Ministre, cher Giorgi. Permettez-moi tout d'abord de vous remercier pour la qualité de l'accueil ici à Tbilissi. Et je crois que notre réunion ce matin témoigne de ce lien particulier qui unit la Géorgie à la France et plus largement la Géorgie à l'Union européenne. La qualité du programme que vous avez facilité pour ma délégation et moi-même montre aussi cet intérêt. Je rencontrerai tout à l'heure votre collègue de la justice, le Premier ministre et la présidente. Cela montre ce lien fort et ce respect. Je suis heureux d'être à vos côtés au moment présent et de vous retrouver au fil de la journée. Il est essentiel que nous puissions agir sur 3 exigences, des exigences qui sont portées par nos concitoyens, qu'ils soient géorgiens ou qu'ils soient français. La première,
c'est celle de la lutte contre la criminalité organisée. Nous avons, hélas, des fléaux partagés et nous savons l'importance de la coopération pour mettre un terme à des organisations mafieuses, criminelles, qui s'organisent et qui ne respectent ni frontières, ni honneur, ni justice. Et il est nécessaire que nous puissions renforcer cela. La Convention et nos échanges que nous avons signés ou eus tout à l'heure marquent aussi cette volonté d'une coopération plus forte encore dans la lutte contre la criminalité organisée. Il y a un sujet qui nous préoccupe aussi au niveau mondial, c'est la lutte contre le terrorisme. Et là encore, l'importance des liens que nous pouvons avoir doit permettre aussi de lutter contre ce fléau qui attaque nos démocraties et qui, au fond, attaque ce qu'ils détestent, c'est-à-dire notre liberté, y compris ces libertés partagées, ces liens partagés qui lient la Géorgie à la France. Permettez-moi de m'arrêter en particulier sur la question de la lutte contre l'immigration irrégulière, qui est un troisième fléau, qui est un fléau pour la Géorgie. D'abord, parce que la Géorgie est un pays sûr, est un pays où l'on se soigne, est un pays où les services publics sont de qualité, et c'est un pays qui ne connaît pas la guerre et qui n'a pas vocation à être considéré comme un pays justifiant une protection particulière, même si le principe de l'asile et le principe de la protection doivent s'examiner pour chaque cas individuel. Et c'est notre honneur commun que de procéder ainsi. Mais c'est aussi une difficulté pour la Géorgie elle-même qui voit partir un peu partout, et en France en particulier, des femmes, des hommes qui rêvent d'un Eldorado qui n'existe pas et qui du coup manquent à la Géorgie et se retrouvent accueillis dans certains pays comme la France dans des conditions qui ne sont pas forcément celles dont elles avaient pu rêver. Il est essentiel que nous puissions l'un et l'autre conforter notre coopération. Le chemin a déjà été engagé. Vous étiez venu en France, Monsieur le ministre, pour agir et affirmer ainsi cette volonté de lutter contre ces demandes d'asile irrégulières. Il est nécessaire que nous poursuivions aujourd'hui cette lutte mieux que nous l'amplifions. C'est une préoccupation forte pour le gouvernement français, c'est une préoccupation forte pour les Français aussi, parce que je vous le dis, il n'est pas normal qu'actuellement la Géorgie soit le premier pays d'origine pour les demandes d'asile en France. Loin devant les Syriens, loin devant les Érythréens. Alors la situation politique de Géorgie ne justifie nullement, et je dis cela comme une forme de reconnaissance à votre action, ne justifie nullement ce phénomène-là. La Géorgie n'est pas en guerre. La population géorgienne n'est pas menacée. C'est pourquoi la Géorgie est naturellement reconnue par la France et par l'essentiel de ses partenaires européens comme un pays d'origine sûre. Et je le constate ici ce matin avec vous, au fil de mes déambulations dans votre capitale, la Géorgie est un pays dynamique. Au niveau de la demande d'asile géorgienne en France est par conséquent une anomalie contre laquelle nous allons lutter fermement l'un et l'autre, et c'était le sens de notre échange que nous avons eu ce matin. Cette situation, je le dis, elle prive de force vive la Géorgie, et au fond, elle offre une incapacité, elle génère une incapacité à la France d'accueillir correctement ceux qui doivent être protégés. Or, il est nécessaire que par des mesures fortes, comme celles que nous avons vues tout à l'heure, nous agissions. Vous avez, Monsieur le ministre, déjà commencé à agir dans le droit interne de la Géorgie par des dispositifs législatifs, et je sais que vos réflexions se poursuivent. Il est nécessaire que nous puissions effectivement faire comprendre à celles et ceux qui rêvent d'un asile vers un autre pays qui est voué à l'échec, et que nous procéderons de façon systématique au retour dans le pays d'origine, en Géorgie en particulier. Nous avons pris des engagements l'un et l'autre ce matin pour faciliter les retours, pour faire en sorte qu'ils puissent être accompagnés plus efficaces. Et qu'au fond, quand il y a dette, je pense en particulier à la dette médicale de certaines personnes qui viennent se faire soigner en France parce que l'accès aux soins est gratuit pour les personnes. სამედიცინო თვალსაზრისით ჩამოდის სამკურნალოდ საფრანგეთში გარკვეული პათოლოგიების გამო, თუმცა საქართველოშიც არსებობს საშუალება მათ მიიღონ შესაბამისი მკურნალობა ამიერიდან.
par celles et ceux qui sont directement concernés, qui génèrent cette... უშუალოდ ისინი Par ailleurs, იქნებიან l'Office français de მიღებული, protection des რომელსაც réfugiés et des რეალურად apatrides ჭირდება de საფრანგეთის qui a en charge დახმარება ამ l'examen des dossiers de თვალსაზრისით. demande d'asile, va accélérer ces procédures afin de და თავშესაფრის მომთხოვნთა დოსიების განხილვა ამ ჩვენ თანამშრომლობის პროცესს კიდევ უფრო გააღრმავებს. ne s'éternise plus avec à la fois la difficulté du retour et la difficulté humaine et sociale, notamment quand ce sont des familles qui ont attendu დიდი ადამიანური და სოციალური პრობლემების უდგას გვერდით, la déchirure de devoir retourner იმიტომ რომ ადამიანები ტოვებენ თავიანთ სამშობლოს რაღაცა გარკვეული იმედით და ისინი უნდა დაბრუნდნენ უკან. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ შორის ასეთი ნაყოფიერი თანამშრომლობა და საუბარი მიმდინარეობს. ჩვენ ერთად უნდა ვებრძოლოთ არაკანონიან იმიგრაციას. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ყოველთვიურად მოხდეს ურთიერთგაცვლა ჩვენ შორის ინფორმაციების ამ თანამშრომლობის საკითხზე. Défendre nos pays, c'est pas se replier sur soi-même, c'est au contraire se respecter. Alors je considère ძალიან que დიდი მნიშვნელობა აქვს ურთიერთპატივისცემას ამ თანამშრომლობაში, რათა სწორედ შეწყდეს ეს არაკანონიერი იმიგრაციის წყარო. კიდევ უნდა მეტად გავაუმჯობესოთ ჩვენი ურთიერთობები და გავაღრმავოთ ისინი. ჩვენ შორის კიდევ უკვე არსებობს ძალიან კარგი ურთიერთობები და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ მასპინძლობისათვის და ნაყოფიერი მუშაობისათვის. გამარჯობა, ქეთი ქაშაკაშვილი, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი. თქვენ პრინციპში უკვე ისაუბრეთ შეთანხმებაზე, რომელიც ორი ქვეყნის საპოლიციო უწყებას შორის დღეს გაფორმდა, თუმცა მე მაინც მინდა გკითხოთ დეტალებზე ამ შეთანხმების, როგორ დაეხმარება ეს შეთანხმება საქართველოს და საფრანგეთის დანაშაულთან ბრძოლის წინააღმდეგ თანამშრომლობის გაძლიერებაში და ასევე საკითხი, რომელზეც დღეს იყო აქ საუბარი და რომელიც არის განსაკუთრებით აქტუალური საქართველოსთვის, როგორ დაეხმარება ეს შეთანხმება მხარებს უვიზო მიმოსვლის კონტექსტში შესაძლო გართულებების თავიდან აცილებაში, რას ითვალისწინებს ეს შეთანხმება ამ მიმართულებით. მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. ძალზედ პრაქტიკული ასახვა ექნება იმ პრობლემებზე, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. მაგალითად, ორგანიზებული დანაშაულის ნაწილში შეთანხმება ითვალისწინებს საქართველოს მხრიდან ორი ოფიცრის წარგზავნას პარიზში, რომლებიც უშუალოდ და პირდაპირ იქნებიან ჩართული საგამოძიებო ჯგუფებში, საგამოძიებო პროცესში, იმისთვის რომ ის დანაშაული, რომელშიც არსებობს ეჭვი, რომ ჩართულები იყვნენ ქართული წარმომავლობის დამნაშავეები, ამ ადამიანებმა გამოიძიონ თავიანთ ფრანგ კოლეგებთან ერთად უფრო ეფექტურად. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ დღეს გვყავს საფრანგეთში პოლიციის ატაშე, თუმცა მისი ჩართულობის ხარისხი უბრალოდ არ არის საკმარისი და ამიტომ გადაწყდა გაფორმებული იყო ეს შეთანხმება, რომელიც მოგცემს ამის საშუალებას. გარდა ორი ადამიანის, ორი ქართველი გამომძიებლის იქ ყოფნისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენს უწყებებს შორის უკვე სრულფასოვნად მოხდება ინფორმაციის გაცვლა. ეს ჩათვალეთ ნიშნავს იმას, რომ ორი უწყება ქართული პოლიცია და ფრანგული პოლიცია ერთობლივად გამოიძიებენ და ერთობლივად ჩაატარებენ პრევენციულ ღონისძიებებს იმ დანაშაულთან მიმართებაში, რომელშიც ეჭვმიტანილები შეიძლება იყვნენ ქართული წარმომავლობის დამნაშავეები. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება თავშესაფრის მაძიებელების კონტექსტს. მოგეხსენებათ, რომ უვიზო მიმოსვლა მართლა არის საქართველოს ბოლო 10 წლების ყველაზე დიდი მიღწევა და შესაბამისად მადლობა მინდა უთხრა ჩვენს კოლეგებს, რომლებსაც ძალიან კარგად ესმის, რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვის ამ მიღწევის შენარჩუნება და რა თქმა უნდა არც ერთ შემთხვევაში ეს მიღწევა არ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, თუმცა მოითხოვს ჩვენი მხრიდან გარკვეულ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. სწორედ ასეთი ნაბიჯები გადავდგით ჩვენ რამოდენიმე დამოუკიდებლად უკვე ჩვენით, მაგალითად ქუთაისიდან პარიზის მიმართულებით რეისზე, რომელსაც ახორციელებს ვიზი არის. მაგრამ ეს ახლა ოფიციალურად გაფორმდა, რაც ნიშნავს იმას, რომ საემიგრაციო სამსახურის წარმომადგენლები, როგორც საფრანგეთიდან იქნებიან წარმოდგენილი საქართველოში, ასევე ქართული საემიგრაციო სამსახურის წარმომადგენლები იქნებიან წარმოდგენილი პარიზში, საფრანგეთში, მათ შორის ლიონში და სხვა ქალაქებში, სადაც კი იქნება პირდაპირი ფრენები. იმისთვის, რომ ჩვენ წინასწარ მოვახერხოთ იმ რისკების შეფასება, რომელიც შეიძლება არსებობდეს შემდგომ
თავშესაფრის მოთხოვნის კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ძირითადი ნაწილი აქ არის პრევენციაზე მუშაობა და რაც ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რა თქმა უნდა, ტერორისტული გამოწვევები, რომელსაც ასევე პრევენციულად ერთად უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ორგანიზებული დანაშაული, ტრანსსასაზღვრო დანაშაული, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის, რეგიონის და მთლიანად ევროკავშირის ყველაზე დიდი გამოწვევა, აქ თანამშრომლობის გარეშე ბრძოლა ცალკე აღებულ ქვეყნებს ისეთ ძლიერ ქვეყანასაც, როგორიც არის საფრანგეთი, გაუჭირდება. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს ხელშეკრულება იქნება კიდევ ერთი პრაქტიკული წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო ეფექტურები ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაში, უფრო მეტად დავაზღვიოთ ერთმანეთი ჩვენს თავშესაფრის მაძიებლების კონტექსტში და ნაკლები პრობლემები შეუქმნათ ქართულ ფრანგულ საიმიგრაციო სამსახურებს და რა თქმა უნდა ტრანსსასაზღვრო დანაშაული, რომელიც ძალზედ დიდ რისკებს ქმნის ტერორისტული მიმართულებითაც. მადლობა. მადლობა. Bonjour, Régis Janté pour Radio France Internationale. მოგესალმებით, Régis Janté. თითო შეკითხვას დაგისვამთ. Gacharia, en tant que membre du gouvernement, comment est-ce que vous expliquez cette grande augmentation des chiffres et des demandes d'asile en France? როგორ ახსნით ამ თავშესაფრის მოთხოვნათა რაოდენობის ასეთ ზრდას საფრანგეთში? Castaner, on parle parfois de la suspension éventuelle du mécanisme de libre de régime de visa. Quelles seraient les lignes rouges qui feraient qu'éventuellement la France pourrait être amenée à demander soit une suspension ou en tout cas une révision de ce régime? Vous demandez de replacer un petit peu la place de la Géorgie dans la problématique générale de l'immigration en France. Pourquoi c'est important de venir ici? Merci de votre question. მადლობთ თქვენი შეკითხვისთვის. Évoquer la suspension parce que nous pratiquons la coopération, le dialogue. არ მიისაუბრია, იმიტომ რომ თანამშრომლობა გრძელდება. Il a été mis en miroir cette possibilité de suspension. Si je regardais les critères, ეს შესაძლებლობა სავარაუდოდ არსებობს. sont rassemblés, réunis pour que nous puissions mettre en œuvre la demande de suspension. Nous avons aujourd'hui un phénomène d'augmentation assez fort. არის ძალიან დიდი ზრდა Nous avons des phénomènes délinquentiels identifiés, c'est pour ça que nous თავშესაფრის organisés. Nous მომთხოვნთა avons un détournement du système de soins des hôpitaux publics. ასევე ჯანდაცვის სფეროში ძალიან დიდი მოთხოვნა არის Mais nous n'en sommes pas là. Même si nous avons l'un et l'autre, et je remercie Georgie de l'avoir évoqué en tête cette réalité-là. Nous ne souhaitons pas procéder ainsi. Mais je réponds à la deuxième საქართველოს რომ question. თანამშრომლობს ჩვენთან ამ კუთხით და ნუ ეს საკითხით ჯერჯერობით არ დგას. En 2019, sur les premiers mois de cette année. C'était le troisième pays l'année dernière. Et on voit bien depuis 2017 une très forte augmentation. წლიდან ძალიან შესამჩნევი გახდა თავშესაფრის მოთხოვნთა რაოდენობის ზრდა. On voit une très forte augmentation. Donc troisième pays d'origine, premier pays d'origine aujourd'hui. Ce que rien ne justifie. L'Érythrée, le Soudan sont loin derrière la demande d'asile. ამ ქვეყნებიდან ძალიან დიდი არის თავშესაფრის მოთხოვნთა რაოდენობა. C'est aussi une insulte même qui serait faite à la Géorgie de considérer normal ერთგვარად შეურაცხყოფელია საქართველოსთვისაც ასეთი ნაკადი, ასე ვთქვათ, თავშესაფრის მომთხოვნთა. De réaffirmer le principe que chaque situation individuelle, quel que soit le pays ამიტომ d'origine, როგორც არ უნდა იყოს წარმომავლობის ქვეყანა, უნდა ყოველი კონკრეტული შემთხვევა განხილული იყოს ცალკე. déviance d'un système, on voit manifestement comment certains utilisent la demande de statut de protection pour détourner un système de migration légale. Donc il nous faut lutter contre როგორ შეიძლება რომ თითოეულმა ადამიანმა
თავის ინტერესების მიხედვით გამოიყენოს თავშესაფრის მოთხოვნის ზოგადად პრინციპი. D'autres sont encore en discussion au niveau du Parlement géorgien. Cela va se poursuivre. საკითხებზე მიდის მსჯელობა საქართველოს პარლამენტშიც. En évoquant aussi la dimension européenne de cela, et notamment l'accès à l'espace Schengen. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ეს საკითხი და ზოგადად წვდომა შენგენის სივრცესთან. La Géorgie n'aura pas non plus cet accès-là. თუ არ ვიმუშავეთ ამაზე, ხვალ შეიძლება საქართველოსაც შეეზღუდოს ეს წვდომა, თავისუფალი წვდომა ევროპასთან. Et donc cette coopération, elle est essentielle. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღრმა თანამშრომლობა ამ საკითხებზე. La coopération, notamment en matière de renseignement, est importante. Კონკრეტულად ინფორმაციის ურთიერთგაცვლის თვალსაზრისით თანამშრომლობა permettre par exemple de travailler sur la délinquance itinérante. Nous permettra aussi de renforcer notre efficacité et un des officiers de ასეთი ორთქლივი თანამშრომლობა გაუქმებდეს გახდის თითოეული მხარის მუშაობას. à disposition de la justice française ceux qui pratiquent la criminalité itinérante sur lequel nous avons aujourd'hui une forte augmentation. ძალიან დიდი ზრდა გვაქვს დღესდღეობით დანაშაულის თვალსაზრისით. მადლობა შეკითხვისთვის. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მეც ვადასტურებ, რომ ზრდა საფრანგეთთან მიმართებაში თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობაში გვაქვს. და ეს ფაქტია, ეს არის ჩვეულებრივი სტატისტიკა. ამის ახსნა შეიძლება ბევრი სხვადასხვა მიზეზებით. თუმცა, ყველაზე მნიშვნელოვანია გახლავთ ის, რომ ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობთ და გვაქვს კონკრეტული გეგმა, აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ეს გეგმა იქნება შედეგიანი. ისევე როგორც მსგავსი გეგმები ჩვენ განახორციელებთ ევროპის სხვა ქვეყნებთანაც და იქ პოზიტიური შედეგი უკვე გვაქვს. რა თქმა უნდა, საფრანგეთთან მიმართებაში ეს ისტორიულად, თქვათ, ჩვენი სიახლოვე საქართველოს საფრანგეთს შორის, თუნდაც კულტურულ დონეზე არის დამატებითი მოტივი იმისთვის, რომ ნაკადი საფრანგეთის მიმართულებით ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით ცოტა უფრო მაღალია. და ამას ჩვენი მხრიდანაც ჭირდება შესაბამისი პასუხი, როგორც უფრო მეტი ორგანიზებულობა, მეტი კონცენტრაცია, რაც ჩვენ დღეს დავგეგმეთ და საფრანგეთი იქნება პირველი ქვეყანა, სადაც ჩვენ ოფიციალურად გვეყოლება წარმომადგენლები, როგორც ჩვენი საიმიგრაციო სამსახურების. და ამას ვაკეთებთ სწორედ იმიტომ, რომ ვხედავთ, რომ საფრანგეთთან მიმართებაში ჩვენ გვჭირდება განსაკუთრებული ნაბიჯების გადადგმა, რასაც დღის მდგომარეობით უკვე ვაკეთებთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობის ზრდა მას შემდეგ, რაც საქართველომ დაიმსახურა და აბსოლუტურად დამსახურებლად მიიღო თავისუფალი უვიზო მიმოსვლა, იყო ბუნებრივი და მოსალოდნელი პროცესი. ჩვენ სრული პასუხისმგებლობით აღვიქვამთ ჩვენი ევროპელი კოლეგების კითხვებს ამ მიმართებაში და ერთობლივად მუშაობთ და დარწმუნებულები ვართ, რომ ერთობლივ მუშაობით ამ მონაცემებს შევამცირებთ, ამ ციფრებს შევამცირებთ. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით დაახლოებით 2 წელია საქართველოს აქვს უვიზო მიმოსვლა. 400,000-ზე მეტმა ქართველმა იმოგზაურა ევროპაში, მათ უდიდესმა უმრავლესობამ ყველანაირი კანონის სრული შესაბამისობით, არანაირი კანონი ამ ხალხს არ დაურღვევია და მათი უდიდესი უმრავლესობა დაბრუნდა საქართველოში და მათ უფრო მეტი ევროპა მოიტანეს საქართველოში. ისევე როგორც მეტი კულტურული გაცვლის შესაძლებლობა მიეცათ. ამიტომ, რა თქმა უნდა, გამოწვევები არსებობს, ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომ ამ გამოწვევებს უპასუხოთ, თუმცა ეს მიღწევა უნდა შევინარჩუნოთ იმისთვის, რომ ჩვენი მიმართულება ამ ქვეყნის საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფება იყოს როგორც ქვეყნის ფასეულობების გადაწყვეტილება და არა თქვათ ტექნიკური პრობლემებისგან შემდგარი რაღაც მოცემულობა. ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ გამოწვევები არის, ამ გამოწვევებს პასუხობთ და ვიცით, რომ უახლოეს პერიოდში გვექნება პოზიტიური შედეგი. მადლობა.
პირდაპირ ჩართო შინაგან საქმეთა სამინისტროდან საფრანგეთის და საქართველოს საპოლიციო წყებების ხელმძღვანელებმა ისაუბრეს იმ შეთანხმების დეტალებზე, რომელიც დღეს გააფორმეს მხარეებმა. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში უკვე გაიხსნა სემინარი, რომელშიც 150-მდე მასწავლებელი უნდა ჩაერთოს. მონაწილეები ინფორმაციას საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობებზე, ევროინტეგრაციულ პროცესსა და ევროპულ ღირებულებებზე მიიღებენ. სემინარის გახსნას ესწრება პრემიერ-მინისტრიც. ნატა მახულაძე ისაუბრებს თემის დეტალებზე პირდაპირ ეთერში. ნატა, გისმენთ. პრემიერ-მინისტრმა მიმართა პედაგოგებს და აღნიშნა, რომ პედაგოგის პროფესია უნდა იყოს პრესტიჟული და დაფასებული საქართველოში. მან წუხილი გამოთქვა, რომ ეს არ არის მაღალანაზღაურებადი პროფესია და მას შემდეგ, რაც მის მიერ ინიცირებულ საკანონმდებლო ინიციატივას პარლამენტი დაამტკიცებს, მასწავლებლებს გაეზრდებათ ხელფასი. 150-მდე პედაგოგი ჩართულია ტრენინგში. ტრენინგის შემდეგ მათ 1 წლის განმავლობაში უნდა დაწერონ სხვადასხვა პროექტები ევროკავშირის პოპულარიზაციასთან დაკავშირებით. ვინაიდან მთავარი გზავნილი ამ ტრენინგის არის ის, რომ მასწავლებელი არის გზა ევროპისკენ. ძიმეა ჩემთვის იმის მოსმენა და სტატისტიკაში განახვა, რომ პედაგოგების ხელფასი საქართველოში საშუალო ხელფასზე მცირეა და ეს არის ძალიან ძიმე მოცემულობა. მოგეხსენებათ, რომ ამ დღეებში საქართველოს პარლამენტში განიხილება ჩემი ინიციატივა ეროვნული იდეის შესახებ, განათლების რეფორმის შესახებ, რომლის მიხედვითაც ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 6%, ანუ ბიუჯეტის მეოთხედს ყოველთვის მივმართავთ განათლებისკენ. და ეს იქნება ვალდებულება ნებისმიერი მთავრობისთვის შემდეგი 10 წლების განმავლობაში. ერთ-ერთი მიზანი ბუნებრივია იქნება, რომ პედაგოგი, როგორც პროფესია, საქართველოში იყოს დაფასებული და პრესტიჟული. სიმბოლურია, რომ ჩვენი დღევანდელი სემინარი ემთხვევა საქართველოსთვის ორ მნიშვნელოვან თარიღს. წელს სრულდება 5 წელი ასოცირების შეთანხმების ხელმოწერიდან და 10 წელი საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივაში გაწევრიანებისგან და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მართლაც მნიშვნელოვანი შედეგები საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით. საქართველოს არის ლიდერი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორ წევრ ქვეყნებს შორის. ეს არ გახლავთ ჩემი შეფასება, ეს არის ის შეფასება, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვისმენთ ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან და რაც არის ასევე დადასტურებული და ასახული ევროკავშირის და ევროპული აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, დეკლარაციებში, განცხადებებში. ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა ყველა მიმართულებით. გვაქვს უკვე გარკვეული წარმატებები, თქვენ მოგეხსენებათ, რამდენიმე კვირის წინ საქართველოს უმაღლესი განათლების სივრცე ფაქტიურად გახდა ევროპული სივრცის ნაწილი, რაც ნიშნავს ჩვენი დიპლომების აღიარებას, ჩვენი მომავალი თაობის, სწორედ ჩვენი შვილების იმ დიპლომების აღიარებას, რომელიც ისწავლიან საქართველოში, მიიღებენ მაღალი ხარისხის ევროპულ განათლებას და რაც თავარია, მათი დიპლომები იქნება აღიარებული და ცნობილი ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში. 22 წლისთვის ჩვენი ბიუჯეტის მეოთხედი ფაქტიურად დაიხარჯება განათლების მიმართულებით, რომელიც ვფიქრობთ, რომ გარდა ტეხი იქნება რეალურად საქართველოში ადამიანური კაპიტალის განვითარებისთვის. საქართველოს აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის ფარგლებში მნიშვნელოვანი რეფორმები განახორციელა არა მხოლოდ განათლების სფეროში, არამედ სხვა მიმართულებებითაც. რა თქმა უნდა, წინ ბევრი სამუშაოა შესასრულებელი და ამ გზაზე ესტონეთი მზად არის გაგიზიაროთ თავისი გამოცდილება და გამოხატოს მკაფიო მხარდაჭერა. გარდა ამისა, მოხარული ვარ, რომ კონკურსში გამარჯვებულ მასწავლებლებს საშუალება ექნებათ გაემგზავრონ ესტონეთში და გაეცნონ ჩვენს გამოცდილებას. მასწავლებლების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ ისინი არიან მთავარი გზავნილების ავტორები საზოგადოებაში. დღეს პრემიერ-მინისტრმა დააჯილდოვა 10 მასწავლებლები, რომლებიც ამ პროექტის გამარჯვებულები არიან. მასწავლებლები კვალიფიკაციის სასამაღლებლად გაემგზავრებიან ესტონეთში. ზოგადად პედაგოგები ყვებიან იმას, რომ მსგავსი წახალისება აუცილებელია, რომ ევროპული ღირებულებების პოპულარიზაცია მოხდეს მოსწავლეებში. ჩვენი ყველაფერი ის ღირებული, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ევროპულ ღირებულებებს არ ეწინააღმდეგება. მაგალითად ადამიანის უფლებების დაცვა,
მაგალითად ძალადობის უარყოფა, მაგალითად გარემოს დაცვა, ქალთა უფლებების დაცვა, ეს ყველაფერი ხომ ჩვენიც არის და ევროპულიც არის და რატომ არ უნდა განვამტკიცოთ ეს ღირებულებები ბავშვებში. ჩემი პროექტის სათაური გახლდათ ილია ჭავჭავაძის შემოქმედება როგორც ევროპული ფასეულობების მეტაფორა. კერძოდ პროექტით მოსწავლეებმა დაინახეს თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ტოლერანტობა, მიმღებლობა, რელიგიის პატივისცემა. მასწავლებელი ზოგადად არის მეგზური, მე მგონი ცხოვრების ბავშვის და მით უმეტეს აი დღევანდელი გადმოსახედიდან ძალიან მნიშვნელოვანია რა ღირებულებებს უნერგავს ბავშვს და აი ჩვენი ურთიერთობა ევროპასთან, ზოგადად ჩვენი მომავალი ევროპაში და თუნდაც ის რომ მე ვარ ქართველი და ვარ ევროპელი, ეს გაითავისოს მოსწავლემ ძალიან დიდი როლი ეკისრება მასწავლებელს. მოსწავლეებში ცუდი დამოკიდებულება ჰქონდათ სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობების მიმართ ბავშვებს და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ჩვენ მოსწავლეებთან ერთად მოგვეძიებია ეთნოოჯახები, მაგრამ ვერ მოვიძიეთ, მაგრამ მოვიძიეთ გურულ ახალგაზრდებს ცოლად მოუყვანიეთ სხვადასხვა წარმომადგენლები და ამიტომ ჩვენ დავწერეთ პროექტი ეთნორძლები და ჩვენი სოფელი და სწორედ ეს ეთნორძლები გამოვიყენეთ სასწავლო რესურსად ბავშვებს ცნობიერება უმაღლდათ ეთნიკური უმცირესობების მიმართ. მასწავლებელთა ტრენინგი უკვე მე-6 წელია რაც იმართება, მას კურირებს საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ. მადლობა ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსეთს საქართველოს 2008 წლის ომი ამერიკის შეერთებული შტატების სენატისათვის წარდგენილ მოხსენებაში თავდაცვის მდივნის მოვალეობის შემსრულებლის შეფასებით კრემლი აშკარად ცდილობს სოფლიო გეოგრაფიის შეცვლას ოფიციალური მოსკოვის მიერ სხვა ქვეყნების სუვერენიტეტის ხელყოფის თვალსაჩინო მაგალითად კი რუსეთის მიერ 2008 წელს საქართველოში შეჭრა და საქართველოს ტერიტორიის მიმდინარე ოკუპაცია დასახელებული. გენერალმა დამფორდმა მოსმენაზე რუსეთისაგან მომავალ საფრთხეებზე საინფორმაციო და კიბერშეტევებზე ისაუბრა, რომლითაც რუსეთი იყენებს მსოფლიო არენაზე უპირატესობის მოსაპოვებლად. მალხაზ მაჩალიკაშვილს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში 15 საათზე ელოდებიან, მას მოწმის სტატუსი დაკითხავენ, სუსის ბრალდების ადრესატი დღეს სამართალდამცავ უწყებაში მივა. რაც შეეხება მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით დაკითხვის შესაძლებლობას, მაჩალიკაშვილის ადვოკატების განმარტებით, მათ არ აქვთ ამის მოთხოვნის უფლება, ვინაიდან მათი დაცვის ქვეშ მყოფს მოწმის სტატუსი აქვს და არა ბრალდებულის. უნდა მივიდე ჯერ პირველად უსაფრთხოების სამსახურის ამ შენობაში, რომელიც ჩემთვის ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ამბავია იქ მისვლა, ამას ვერ აღწერს ადამიანი. იქ რომ მივალ, იქ მოვითხოვ მე დამკითხონ მაგისტრ მოსამართლესთან. მე წამოვაკენებ ამ ასე ვთქვათ წინადადებას. თუ ეს არის შესაძლებლობა კანონით ვიქნები გარეთ, აქცია გაგრძელდება. არ ვიქნები გარეთ, აგერ ჩემი მეუღლე ჩამოსული აქციას გააგრძელებს. ის დაიკითხება იმ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელზეც გამოძიება დაწყებული არის 2018 წელს და ეს საქმე უკავშირდება ბატონ მალხაზის მიერ 2018 წლის მაისში პარლამენტის წინ გაკეთებული განცხადებას მიმდინარე აქციებისას. ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია რა ტიპის შეკითხვები შეიძლება ქონდეთ საგამოძიებო ორგანოს, თუმცა მივალთ მოვისმენთ მათ შეკითხვებს და გავწმით შესაბამის პასუხებს. მალხაზ მაჩალიკაშვილის შემთხვევაში, ვინაიდან იგი მოწმის სტატუსით იკითხება, არ მოქმედებს სისხლის სამართლის კოდექსის 114 მუხლი, რომ მხარეს, დაცვის მხარეს უფლება ჰქონდეს მოითხოვოს მაგისტრატ მოსამართლესთან მოწმის დაკითხვა, ვინაიდან ჩვენ არ ვართ მხარე. კვლელობა ხაშურში შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია მოკლულის მეუღლე გამოძიების ვერსიით დანაშაული ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მოხდა. შუახნის ქალს მრავლობითი დაზიანებები სავარაუდოდ ბასრის საგნით ყელისა და კისრის სარისში აქვს მიყენებული, გარდაცვლილი შვილმა საკუთარ სახლში ნახა, სადაც მოკლული ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. ოჯახის წევრები მომხდართან დაკავშირებით მხოლოდ იმას ამბობენ, რომ არ იციან რა გახდა მკვლელობის მიზეზი. ჩვენ სადარბაზოა ფაქტიურად ვერაფერი ვერ გავიგეთ საერთოდ. წუხანდელი სადღაც ფაქტია მომხდარი და დღეს რო პოლიცია და უბრალოდ სასწრაფო მოვიდა პოლიცია მოვიდა, მაშინ გავიგეთ ჩვენ. ქალბატონს ყავდა ქმარი და აი ამ ქმარს
ზე ამბობენ რომ წელიწადში მიაყენა უჭირს ჭრილობა, სიცოცხლისათვის შეუთავსებელი და გარდაიცვალა. ტექნოლოგიების ყალბი დოკუმენტების დამზადება, გასაღების და გულგრილობის ფაქტებზე სამი ცენტრის 4 თანამშრომელი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით დადებითი დასკვნები გაიცემოდა კერძო საკუთრებაში არსებულ ავტომობილებსა და ეგრეთ წოდებულ ყვითელ ავტობუსებზეც. დანაშაული სამწლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ავრცელებს. ყალბი ოფიციალური დოკუმენტაციის დამზადება, გასაღებისა და გულგრილობის ფაქტებზე მოსამართის განჩინებით პირველადი ტექნიკური ინსპექტირების სამი ცენტრის 4 თანამშრომელი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ქალაქ თბილისში მდებარე პირველადი ტექნიკური ინსპექტირების სამ ცენტრში კერძო პირების საკუთრებაში არსებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე, ასევე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის კუთვნილ ტექნიკურად გაუმართავ ეგრეთ წოდებულ ყვითელ სამგზავრო ავტობუსებზე გაიცემოდა ყალბი დადებითი დასკვნები. ამ წუთებში პოლიტიკური მოძრაობა გირჩის წევრები პარტიის ოფისის ერთ-ერთ ოთახში ბორდელს ხსნიან. ამ ფორმით ისინი ხელისუფლებას საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზებას თხოვენ. ბრიფინგი სულ რამდენიმე წუთის წინ გამართა ზურა ჯაფარიძემ, ნუცა ტრაპაიძე გვეტყვის დეტალებს, ნუცა უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე ამ მოთხოვნის შესახებ. თამთა უფრო დეტალურად მე შემიძლია გაჩვენო ზუსტად ის ოთახი, სადაც რამდენიმე წუთის წინ გირჩის წევრებმა გახსნეს საროსკიპო, ასე გამოიყურება. საროსკიპო, რომელიც გაიხსნა ოფისის ერთ-ერთ ოთახში და ზუსტად ასე ამ ფორმით მათ მოითხოვეს პროსტიტუციის ლეგალიზება და როგორც გირჩის წევრები აცხადებენ, როდესაც ორ ზრდასრულ ადამიანს სურს რაღაცის გაკეთება, ნებისმიერი რამის, ამაში ხელს არავინ არ უნდა უშლიდეს და ეს არის არასწორი. უფრო დეტალურად ამ ოთახთან დაკავშირებით და ასევე იდეასთან დაკავშირებით ჰერმან საბო ისაუბრებს, ის გახლავთ გირჩის მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატი. ბატონო ხერმან, რო გითხრათ, რატომ გადაწყვიტეთ? რა არის თქვენი სათქმელი დღეს ხელისუფლებისთვის? გირჩი მოქმედებს თავისი მორალით, რომლის საფუძველიც არის, რომ მარტო ის ქმედებები შეიძლება იყოს დასჭადი, რომელიც ძალადობრივია, ხოლო ის ქმედებები, რომლებიც ორს დასრულ ადამიანს შორის შეთანხმებით ხდება, არ შეიძლება დასჭადი იყოს და სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს იქ. ამ შემთხვევაში ქალბატონი როენას და მისი კოლეგების დაკავება გახდა ტრიგერი ამ ყველაფრის გაკეთების. ჩვენ მართალია ადრეც ვითხოვდით პროსტიტუციის ლეგალიზაციას, მაგრამ ეხლა დრო შესაბამისია და მაგიტო გავაკეთეთ ეს. ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ რამდენად აბსურდულია ხელისუფლების მცდელობა, რომ როდესაც რაღაც თემები მედიაში წამოიჭრება, რომელიც მათ არ აწყობთ, უცებ გადაფარონ ხოლმე ისეთი ეგრეთ წოდებული სემიჩკებით, როგორც არის მაგალითად ქალბატონი როენას დაკავება. ხო, აბსურდია იმის ვარაუდი, რომ ქალბატონი როენას საქმიანობის შესახებ აქამდე არავინ არ იცოდა, არც შინაგან საქმეთა სამინისტროში, არც ხელისუფლებაში თუ ასე შემდეგ. ბატონო, როგორ შეიძლება ამ ოთახის გამოყენება? ნებისმიერი ადამიანი შეძლებს? ეს ოთახი არის თავის შინაარსით ისეთივე სასტუმრო, როგორც ქონდა ქალბატონ როენას. აქ შეუძლია ნებისმიერმა ადამიანმა მოიყვანოს სექსმუშაკი, ეს ოთახი იქირავოს 59 ლარად და 90 თეთრად, 1 საათით და დაკავდეს შიგნით რითაც უნდა იმით. რაზეც შეთანხმდნენ უпростоრად მაგით. ჩვენ ამით გვინდოდა იმის ჩვენება, თუ რამდენად აბსურდულია ეს კანონი, რომელიც დღეს დავარღვიეთ და რომელიც 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს და საბოლოოდ გავარღვიოთ ის რაღაც ვითომ მორალური ბერკეტი, რომელიც ხელისუფლების ხელშია და რაღაცა შოლტით დაგვსდევს და რაღაც ზნეობას გვიბიძგებს რაღაც ზნეობისკენ. დიდი მადლობა, როგორც მოისმინეთ, ამ ოთახის ქირაობას ნებისმიერი შეძლებს და ის 49 ლარი და 90 თეთრი ეღირება, რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა ეს საროსკიპო. მადლობა, ეს იყო ნუცა ტრაპაიძე, გირჩი პროსტიტუციის ლეგალიზებას ითხოვს. როენა ხუცურაულისათვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე კი დღეს იმსჯელებენ პროსტიტუციის ხელშეწყობისა და პროსტიტუციისათვის ფართის გადაცემის ბრალდები დაკავებული სასტუმრო მამიდას მფლობელი სასამართლო პროცესი დღეს გაიმართება. დაცვის მხარე გირაოს შეფარდებას ითხოვს, ადვოკატს იმედი აქვს, რომ სასამართლო მათ მოთხოვნას გაითვალისწინებს. სხდომა 15 საათზეა დანიშნული. იქნება აღკვეთ ღონისძიების სახით მსჯელობა, ბუნებრივია ჩვენი პოზიცია იქნება კვლავ გირაოს დაყენება, ვინაიდან ბრალდებული ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს გართულებული, მას ყველა დოკუმენტაცია გვაქვს მოძიებული, მოპოვებული და ვფიქრობთ ამ დოკუმენტაციით წარუდგებით სასამართლოს წინაშე და ალბათობის მაღალი ხარისხით ვფიქრობ გაზიარებული იქნება სასამართლოს მიერ.
გადაუღებელი წვიმის შედეგად ახმეტის სოფელ ბაბანაურში საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სარდაფები დაიტბორა ადიდ და მდინარე ალაზანი, რის გამოც შესაძლოა პრობლემები სხვა სოფლებსაც შეექმნათ. უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა თელავის რამდენიმე სოფელშიც, ლეჩურში მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა და ცენტრალური მაგისტრალი დატბორა, რის გამოც ადგილზე მოძრაობა ამ დროისათვის შეფერხებულია. მუშაობს მძიმე ტექნიკა. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ყიზილაჯლოში ერთ-ერთ ფერმერს ერთდროულად 130-მდე სული პირუტყვი დაეხოცა. მეპატრონე ყვება, რომ ვეტერინარულ აფთიაქში სპეციალური პრეპარატი შეიძინა, რომლითაც საქონელი დაბანა, მისი თქმით, ძროხები სწორედ ამ ხსნარის გამოყენების შემდეგ დაიხოცნენ. მომხდარზე სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მოკვლევა დაიწყო და გაავრცელა კიდეც განცხადება, როგორც სამსახურში აცხადებენ, პირუტყვი დაიმარხება ყველა წესის დაცვით და ხორცის რეალიზაციაში მოხვედრა არის გამორიცხული. შვილიშვილმა დაბანა ძროხები და დაახლოებით 10 წუთში 130-მდე ძროხა დამეხოცა. ზარალი დიდია, თითო ძროხაში დაახლოებით 1500, 2000 ლარი მაქვს გადახდილი. გავიგეთ, რომ ასეთი შემთხვევა მოხდა და დიდი რაოდენობით პირუტყვი დაიხოცა. ეს დიდი ზარალია. აქ ექიმები მუშაობენ და შესაბამის ზომებს მიიღებენ. აღნიშნული ზარალის შესახებ ჩვენ სახელმწიფო უწყებებს მივმართეთ. რისი დახმარებაც დაჭირდებათ დაეხმარებიან. არსებობს ძალიან დიდი რისკი და ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ ეს გამოეწვია პრეპარატების არაკვალიფიციურ გამოყენებას. სწორედ ამიტომ ჩვენ ყველა მიმართულებით მუშაობთ. პირველ რიგში ჩვენ მაინც ყველა შემთხვევაში გამოვრიცხავთ ინფექციას და ეს ნიმუშები კონკრეტულად გამოიკლება კონკრეტულად განსაკუთრებულ პათოგენებზე, თუმცა დიდი ალბათობით ეს გამოწვეულია იმ პრეპარატების გამოყენებით, რომელიც მეპატრონემ შეიძინა. ეს ვიდეო მასალა მოგვაწოდა ტელეკომპანია მარნეულმა, რის გამოც მადლობას ვუხდით მათ. განვაგრძობთ გამოშვებას. ფიესკოს შეთქმულება გენუაში ვალდორფის სკოლის მოსწავლეებმა სპექტაკლი დადგეს. პიესა ერთპიროვნული მმართველობის წინააღმდეგ ბრძოლასა და დემოკრატიული წყობის დამყარებას ეხება. სპექტაკლის ნახვა მსურველს დღესაც შეეძლება. სპექტაკლი ძალიან აქტუალურ თემას ეხება, ეს გახლავთ ერთპიროვნული მმართველობის წინააღმდეგ ბრძოლა და დემოკრატიული რესპუბლიკური წყობის დამყარებას. ეს გახლავთ ვალდორფის სახელობის სკოლა, გერმანული სკოლა. მათი ასაკი არის დაახლოებით 14-15 წელი. 34 ბავშვი მონაწილეობს და დიდი სიამოვნებით ვიმუშავე ამ ბავშვებთან. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯიზე, მე ამით 2 საათამდე გემშვიდობებით. დროებით.